თავისუფალი საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს წინააღმდეგ საპროტესტო ტალღის დაწყებას გეგმავს პარტია 25 მაის საკონსტიტუციო სასამართლოში პარტიების დაფინანსების წესების შესახებ ოპოზიციური პარტიების მიერ შეტანილი სარჩელის განხილვის გაჭიანურება საპროტესტებს. მოსარჩელეები მიიჩნევენ, რომ მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის რამდენიმე მუხლით ცუდავს ისეთ ფუნდამენტურ უფლებებს, როგორებიცაა სიტყვისა და აზრის თავისუფლება, ასევე საქართველოს კონსტიტუციით აღიარებულ სხვა უფლებებს. საქართველოს კანონ პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ, რომელიც არის აშკარად დისკრიმინაციული და ანტიკონსტიტუციური, ვიმეორებ, იმიტომ რომ ილახება ამ კანონით კონსტიტუციით აღიარებული ადამიანის ძირითადი ფუნდამენტალური უფლებები, როგორიც არის სიტყვის, აზრის და რწმენის თავისუფლება. ამიტომაც 25 მაის ხუთი პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრმა გამოხატა კეთილი ნება და ჩვენ შევითანით საკონსტიტუციო საჩივი, რომელიც ასევე ორთვეზე მეტი არის, უკვე სამი თვე სრულდება უკვე 25 აგვისტოს და ის არ იხილება. თუ კი არ მოხდება ამ საჩელის დროული განხილვა, ჩვენ არ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ერიდება ქუჩის აქციებს, რომელიც ერიდება რადიკალური გადაწყვეტილებების მიღებას და ეს გადაწყვეტილებები აუცილებლად იქნება მიღებული.